აფხაზეთის ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავეთ ახალგაზრდული ნაკრები საქართველოში გამარჯვებული დაბრუნდა. 23 აპრილს ესტონეთში გამართულ ტურნირზე ტალინ ოუფენ 2016 აფხაზეთის ნაკრებს 9 სპორტსმენიდან 6 პრიზიორი ჰყავს. 2001-2002 წელს დაბადებულთა ჩემპიონატში დაახლოებით 20 ქვეყნის 1800 მონაწილე ასპარეზობდა. ეს ჩემპიონატი ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავდა. ჩემს კარიერაში ყველაზე დიდი შეჯიბრი იყო და რა თქმა უნდა ყველაზე დიდი გამოცდილება მივიღე. საზღვარგარეთ პირველად ვიყავი გასული და რაღაც მიზეზების გამო არც მეგონა თუ მივიდოდი ფინალამდე, მაგრამ ძალიან გახარებული ვიყავი. ფინალში დავმარცხდი ამერიკელთან და ავიღე მეორე ადგილი. ამითაც ძალიან გახარებული ვარ. ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი შეჯიბრი ჩემს ცხოვრებაში ჯერჯერობით. თან ეს შეჯიბრი იყო მნიშვნელოვანი ძალიან. მე პირველი შეხვედრა ვიჭიდავე რუსთან, სამწუხაროდ თავიდან 7-0 ვაგებდი და მე ამოუქაჩე მასწავლებლის დახმარებით დავიკავე მესამე ადგილი და ყველაფერი. პირველად იყვნენ ეს ბავშვები გასულის შეჯიბრზე, ახლა ეს პატარები არიან. ეს 2001 წლიანები და რომ არიან, გაისათ უკვე საქართველოს იჭიდავენ. რაღაც რაღაცებს გეგმავთ, რომ შედეგი გააკეთონ საქართველოს პირველობაზე. კმაყოფილი ვარ. პატარებში ოქროს მედლები მოიპოვეს ბაცაცაშვილმა, ხარძიანმა და ხაჩიძემ. მეორე ადგილზე გავიდნენ მალხაზ მელაძე და ლუკა გეჯაძე, ხოლო მიხეილ მებონიამ მესამე ადგილს დასჯერდა.